რასაც ვაკეთებდით. ჯერ მოდი ის ადმინის თემა ვნახოთ. რომ სესიას ყოველ ჯერზე მეთოდით ამოწმებდეს, აი როგორც ზურამ თქვა, ეგაც შეიძლება, რომ სიტყვაზე იყოს მეთოდი და იმ მეთოდს გადასცემდე შენ სესიის ID-ს და ის მეთოდი გიბრუნებდეს იმ ID-ზე, იმ ID-ით ამოღებულ უახლოეს ობიექტს. უახლეს ობიექტს, ხო? და ჩავაგდოთ ესე იგი. და ისე ვის ჩააგდო მე სესიაში. აი წერდი. main helper-ში ესე იგი ეს მიიღებს int ID-ს და ეს დააბრუნებს, ოღონდ ეს void-ი უკვე აღარ იქნება, ეს იქნება user ტიპის დასაბრუნებელი მნიშვნელობა იქნება და return-ით დააბრუნებს check connection-ი მაქვს. და აქ პირდაპირ გავხსნი. ანუ ამოიღებს იმ ID-ს ობიექტს და უკან დააბრუნებს. ეხლა რო წავიდეთ სად გვინდოდა account-ში home-ში. სადაც სესიას ხსნიდი იქ. ნუ სესიის გახსნა აქ account-ში მეტი აღარაფერი აღარ არის home-ში. აი users რო ამოვიღებ სესიიდან, მე გამოვიძახებ უпростоად US-ში არა ნახე როგორ ვიზავ, აი ესე ვიზავ, ესე იგი US-ში ამოვიღებ, აქ გამოვიძახებ მეთოდს, რომელსაც ქვია main helper-ი, ოღონდ აქამდე დავანახებ ამ blog helper folders, ამ home controllers, რომ იქ რაც გდია მაგათი ნახვის საშუალება ქონდეს, აქ გამოვიძახებ main helper წერტილი, ის მეთოდი სასწავლ გავხადე სტატიკი? არა. აი იქ დამოვიწყე. არა დავარქვი German init user თუ რაღაც აჰა German helper და ამას გადავცემ ამ ობიექტს და ობიექტის ID-ს ესე გადავცემ ვერა მაშინ ცალკე უნდა ამოვიღო ამ პირდაპირ შეიძლება get არა და ვერც ამოვაგდებს ეს ხო დინამიურია. ამიტომ მოდი ზევით გავაკეთებ მაშინ var users და ამოვიღებ როგორც ვიღებდი სესიიდან იმ ობიექტს. და მე ავდგები და ამას გადავცემ user ID. ან რა პრობლემაა? ამას დავარქვე US, ეს იყოს user ობიექტი და მე US გადავანიჭებ იმას. უახლოეს ტიპს. კაი, ეს გასაგებია. და about-ში გადასვლის დროს მინდა შემოწმოს ესე ხამას დავაკოპირებ. წავალ manage-ში და ყველგან სადაც სესიას რეალად აკეთებს, აი აქ სიტყვაზე. აქ დავტოვებ ხო მარტო ამას. ეს არის ინდექსი. აქ main helper-ში ჩართვა დასჭირდება. log helpers. და კიდევ სად არის? ხო, მეტი არც არ არის. აბა ეხლა მოდი ვცადოთ იგივე როცა ანუ ყოველ ჯერზე სესია იცვლება. კიდევ ბაზიდან შევიწყო. არა, აქიდან ვიზავ. ანუ ესე იგი ალექსი ეს მე ვარ ხავის ზაქროთ შესული
გავუთიშავ ადმინობას ალექსის. და ამით ვეცდები რომ მე გადავიდე. თუ ჩაურთავ უკვე შედის. და ეხა მე რა მინდა იცი, აი ეხაც მაშინ edit-ის და about-ის დროს, აი ნახე აქ manage controller-ში index-ი ამოწმებს, make admin-შიც არ ამოწმებს და delete admin-შიც არ ამოწმებს. ანუ აქაც უნდა გადავამოწმო მაშინ, იმიტომ რომ შეიძლება ეხლა ხო არის მოკლედ ალექსი ხო არის admin. ეხლა რომ ამას ალექსის გავუთიშო admin-ობა, ხო? მე აქ მაინც მექნება საშუალება რომ ალექსიმ ვინმე გახადოს admin. ყველგან უნდა შევამოწმოს. ხო, ანუ ამას რო დავაკლიკავ, არა. ან შეიძლება გახადა და იგივე გვერდის ჩატვირთვის დროს, აბა ნახოთ ეხა ზუკა თუ აი ნახე, გახადა, მაგრამ იგივე გვერდის ჩატვირთვა რო დაიწყო, უკვე გამოაგდო, იმიტომ რომ იგივე გვერდის ჩატვირთვა რო დაიწყო, უკვე ინდექსში შევიდა. და ინდექსში მაგას ვამოწმებთ რა. თუ აღარ ვამოწმებთ, წაიშალა რამე? ვამოწმებს ინდექსში. მოიცა, აქ წამიშლია ის. რა გჭირდება? არა, აქ ხო უნდა გადავამოწმო ის. ხო, ნუ ეს შემომშ. აი, დაბლამიც რა მაგარი ვარ, იგივე დავწერე. არ დავინახე. ხო. ნუ იმაში ვწერთ ხო make-ში და delete-ში. ნუ კარგი იქნება, ხო. ნუ მაქსიმალურად რო იყოს იყოს ხო. დაცული ყველანაირი. მოკლედ ეს არის ეგ პრობლემა. პრობლემა კი არა და მაგ პრობლემის ესეთი მოგვარება, ნუ კიდე ბევრი მოგვარების გზა შეიძლება არსებობს. ეხლა მოდი რა ვქნათ. მოკლედ მომხმარებლები არის გაყოფილი. აუდგეთ და არა ადმინებს კონდეთ თავისი სხვანაირი პანელი, საიდან შეძლებათ დაამატონ პოსტი. და ადმინებს კონდეთ ესეთი პანელი, სადაც ყველას დამატებულ პოსტს ნახავ. და ბარემ მოდი დღეს ვნახოთ სურათის ატვირთვაც. ანუ ეს კარგი bootstrap-ი იმიტოა რომ ავტომატურად არის responsive menu. აი ესეთი, ნუ აქ რაღაცები აირია, იმიტომ რომ არ მაქვს გადაკეთებული და გაკეთებული ისე რომ responsive-ის დროს ყველაფერი იყოს იდეალურად. ანუ ესე იგი, პირველ გვერდზე უნდა გამოვიდეს აბსოლუტურად ყველაფერი. და საჭირო არის რომ აქ გამარჯობა ზაქრო, აქ ნახო არ იყოს პანელი. ნამდვილად შევიდეს. გამარჯობა ზაქრო და. ოდი იყოს ეს პანელი. ოღონდ ადმინისტვის მაგ პანელს არა, მან არ გვინდა სხვაგან წავიღოთ. ხო რა, აი გამარჯობა ზაქროს რო დააკლიკავ, მაშინ გადავიდეს. ოღონდ ადმინისტვის სხვა პანელი იყოს და ჩვეულებრივი მომხმარებლის სხვა. ამიტომ ეხლა შევიდეთ layout-ში, სადაც ის გამარჯობა ზაქრო გვაქვს. და ვუთხრათ რომ მილინკოს manage index-ზე. აი გამარჯობა. ანუ როგორ ქნას იცი? თუ ესე იგი მომხმარებელი არის admin. ხო, აქ ამის შემოწმება აღარ გვინდა, უკვე შემოწმებულია. თუ მომხმარებელი არის admin, მაშინ ეს მილინკული იყოს აი ამ ლინკზე. ასე კენ წაიშლება. და თუ არ არის admin, ხო? მაშინ იყოს მილინკული კი არა და CMS index. ან content management სისტემი არის ეს. რეალურად. CMS-ი, ანუ უკან admin კარა. ან მოდი admin პანელი იყოს, admin პანელი. ეს მე გავაკეთებ. index. ხო, მაგ კონტროლს მე გავაკეთებ. Coach-ი ძენ, ხო ეს მაგას. რაში? Coach-ი არის. რაში? Coach, ანუ ეს მე ხახალი გამოუშვა. Coach-ი, Core. Core-ი, ეს ვეკორი? აი ეს ვეკორი შუშია. 27. ხო ის რაც არის. კი. მაგაში და ადმინები გარას კარგად. არ ვიცი. ეგ უფრო სხვა ისე. MVC და MVC სხვა. სხვა ტიპი. სხვა.
არ ვიცი სიმართლე გითხრა ვერ გეტყვი. 2017-ში მე. მოიცა ეხლა რატომ ამომიდო ამანერორი. თუ იუზერი არის ნალი ეს არ გამოუჩინო. სერიამის აქ ნალი არის, ამიტომ დამჭირდება ამის თუ ეს არის ზედმეტი, აი ეს ფრჩხილი. Всё. ეხა ეს ვინაიდან რადგანაც არის არ არის ადმინი გადავა admin პანელზე, მაგრამ რეალურად ეხა ეს admin პანელი ამისთვის არ არსებობს, მაგრამ აქ რატო ჩამოწია ეს? ეკია ისაცია. ას აქვს პადინგი და მაგით, აი, თუ არა. არა, ას არ აქვს პადინგი. ამ ლისა აქვს, მარჯინი აქვს ზევიდან 15 პიქსელი. რატო გაუჩინე? მე ხო არ მაქვს მიცემული, უიმე მქონია. Всё. აქ ჩვენ ბლოკს რა დავარქვათ სასტავ? Kas? ბლოკს. Manage. არა, ბლოკი. ბლოკს. რაზე იყოს? შუქელი. მოიცა. ჩვენ ჭორების ბლოკს არ ვაკეთებდით? ჭორების ბლოკი. George. ჭორების ბლოკი. კაი. და ეს ზედა მოდი იყოს ყვითელი. ეგ რა არის? ნავიგაცია. ნაუბარ. background color border navbar inverse. მანდედანაც შეიძლება ცალკე სტილი მაქვს, ხო აქ. არის? მანდედან შეიძლება სკოლში შეცვალო. შეიძლება, ანუ იქ რო ჩაასწორებ რაღაცებს გადმოწერის და ჩაგდების საშუალება აქვს სტილებს. navbar inverse. background color არის yellow და border color is ეს გავათეთროთ. ჰა? აი, ხედავთ ხო თქვენ? კარგად ხედავთ. всё. მოდი ფუთერ ჯერჯერობით მოუშალოთ, არ გჭირდება. აი, ეხლა მოდი შევიდეთ და გავაკეთოთ ამის admin პანელი. ნუ რა უნდა შეეძლოს? პაროლის შეცვლა უნდა შეეძლოს. ეს პროცესი. თავისი მომხმარებლის პაროლის შეცვლა. და ეგეთი რაღაცეები, სიტყვაზე კიდე რა. სახელის და გვარის შეცვლა უნდა შეეძლოს. იმეილის შეცვლა უნდა დავიკიდოთ. ეგ იმასაც უნდა შეეძლოს. მომხმარებელს. ეხლა მომხმარებლის პანელს ვაკეთებ, კი. კონტროლერებში დავამატოთ admin panel. და ჩავართოთ blog model-ი და blog helper. არის ეგ თვითავს, ანუ დამატებით იმებს რომ ამატებთ using-ებს. არა, არა. просто იქ იხედება, არც ზედმეც არ აკეთებს. ის რაც გამოწერილი აქვს. ავტომატურად ყველა ეწეროს. არა, უბრალოდ გაბევრდება რა საჭიროა. და ეხა ჩვენ უნდა ვქნათ სესიის თემები. აი ეს. რო დავწმუნდეთ, რო ტიპი არის დალოგინებული. ან თუ USC არის ნალის ტოლი. ეს მაშინ აქ უნდა ვქნათ.
exception return content access denied. თუ არა და მაშინ აქ იყოს მთელი ახლა კოდი. თუ არა და ამოვიღებ უახლეს users და ნუ აქ დიც არაფერს არ ვიზავ, return views ვიზავ აქ. დავაბრუნებ views და views რო დავაბრუნებ, ხა მოდი view ავაწყოთ. მოკლედ view უნდა იყოს შემდეგნაირი. სამართავი პანელი და დაბლა მოდი ესე ჩამოვშალოთ. Some menus as well. Over ნახე ეს პანელის კონტენტი განზადებული ის მოდი ამას თავის სტილების ის გავუკეთოთ. ესე იგი ერთი იყოს admins რა? admins. ხო. მაგრამ ეხა ნახე. ეს უნდა ჩაჯდეს იმაში, რა ქვია, layout-ში. რომელიც მარტო admins ექნება, იმიტომ რომ ყოველ გადასვლაზე ეს მენიუ ხო უნდა ვაკოპირო. ხო, ანუ უნდა იყოს ეს სპეციალურად layout-ი ცალკე აწყობილი admin-ისთვის. თუ იქაც გავუწეროთ. როგორ? layout-ში რო ifit გავუწეროთ, რომ თუ admin-ი ასე ჩვენ არ მოვხსენებთ. აქ ვიზავ admin layout. ვიტყვი რომ იყოს цаრიელი. წინ დაგაკეთებთ გადავიდეთ. იმიტომ რომ გავარჩიო layout-ი სხვა იმისგან. layout page-ად არ გამოიყენოს. ეს იყოს admin layout-ი. ამიტომ outget და ამას ეხა აქ ჩავუკოპიროთ სწორედ ეს layout გამოიწეს. ანუ იქ ნანი რომ მოუწ. ხო, ნუ მე წავშლი. უნდა მეკნა, ხო. ეს უნდა გადავაკოპირო იქით. layout-ს აირჩევს. ანუ ამას უნდა უთხრა ინდექსზე რომ შემოვა. რომ ამის layout-ი იყოს სხვა. ანუ ამის layout-ი იყოს ეს. და admin layout-ში კიდე ამას вообще layout-ი არ ქონდეს. ანუ ნახე. ცოტა რო გავუტერესო. ანუ ამ გვერდზე რო გადავა method has not been called. render body დამთარჩიდება ამას, რა თქმა უნდა. ანუ admin layout-ში მოკლედ ყველაფერი ხდებოდეს ამულის მერე. აქ ავიღებ div class container. ან იქ როგორ არის ჩვენთან ძირითად layout-ში container body content-ი არის, იგივე ჩავკოპირებ აქ. ანუ layout-ს უნდა კონდეს აუცილებლად ეს render body, რომ რომელ გვერდზეც გადავა, იმ გვერდის კონტენტი რო ჩატვირთოს სადღაც.
აი ესე. ანუ ამ გვერდზე მოკლედ რო გადმოვა, ხო, გაიხსნება სრულიად ახალი გვერდი, ანუ არ ექნება ის მენიუ, რაც ქონდა სხვა იმ ზედა იმაში რა. ოღონდ აქ ახლა ამ layout-ში ჩასართავი იქნება ის ყველაფერი, რაც არის ჩართული ზედა layout-ში, ანუ ჩასართავი იქნება bootstrap-ი, site CSS-ები, თუ რამეა და ბარემ მოდი ეს ფონტიც ჩავთვით. ხო, ფონტი აშკარად არ ჩაირთვა. იმიტომ რომ აქეთ არ მითქვია რომ შენი ფონტი იყოსო ესა და ეს, ნუ ეს main site CSS შევცვალე? კი. ფონტით რო ვერ უნებოდი. არ ზედაში. ანუ თვითონ layout-ში ჩამიწერია თავის დროს. main style-ში ჩამიწერია. ესაც ეს. ეხა, ნუ რაღაცებს შევცვლი, მოკლედ მარჯვნივ გამოვწევ ცოტა ამ ყველაფერს. მოდი ამ ყველაფერს ჩავსვავ div-ში. section-ში. section-ია. просто ტაგია რა, რომ უფრო მეტად ტაგებს რო კონდეს რაღაც მნიშვნელობები. HTML5-ის ტაგია section. და ამ sections ვეთყვი, ამას ხო ცალკე სტილი გავუკეთე admin პანელის CSS-იდან. რომ margin left იქნას 30 პიქსელით. და ეხა მინდა ის მეორე div-ი. მოდი რა ვქნათ ისი вообще იმით რომ ავაწყოთ უფრო კაი არ იქნება bootstrap-ით. просто კარგად არ მახსოვს bootstrap-ი, ამიტომ ამ sections რომ მივცეთ კლასი call nd ზე 2. ხო? და ამას მივცეთ კლასი call nd 10. შენს 3 მივცეთ. ეს კიდე 9. და ერთ ამ მეგობრებო რაღაცას ვწდი? ოფი, როდესაც მოსკოვი. ეს section-ში ჩავაგდო და მოვიდო. ის კი შემოვიდა. ეს შავი მინდა რომ გვერდზე იყოს. ორივე? არა, ის აიდა. როუს უნდა უთხრა ეგ? ის როუში ხო არ გაქვს ეგ პანელიც. ხო და აქ ეგრე მიჩვენებს, მაგრამ არა, ისაც როუში უნდა იყოს გვერდზე ტიპი, არა? ანუ აი ესაც იმ როუში უნდა იყოს და ამას რომ მისცემს 3-ს და იმას 9-ს, ეს უნდა აბავდეს. ვა, მაგარი სტრანია.
всё. Короче, ნახე რა ვქენი. ესე იგი, bootstrap-ი ვიცით? ანუ 12 უჯრად 12 იმად იყოფა და bootstrap-ის საშუალებით ეხლა ნახე კაირის რატოა ეს რომ დავკეცო responsive რო გავხადო. ანუ ავტომატურად ამას ისე გადამიკეთებს დამიყრის ამ divs რომ მე არ მომიწევს ზედმეტი წვალება responsive-ის დროს რა როგორ უნდა გააკეთოს. ანუ მე შემიძლია просто აი double scroll-ს რატომ მიჩენს ახლა მაგას ნახავ. აი rows აქვს margin და padding. ანუ rows margin უნდა გავუწერო 0. ანუ admin panel-ში rows dollar margin იყოს 0. всё. Pixel-ი დავაწყეთ თუ იმპორტანტი ნიშნავს, რომ სადაც რამე სტილი აწერია, ის დაიკიდოს და გადააწეროს ეს. ეს უმცლელია. ხო. და ეს როა კი არა 9 იყოს, იმიტომ რომ 12-ად თუ არ დაყოფილი, ის თუ 3 იქნება, ის უნდა იყოს 9 მაშინ. ანუ მოკლედ ერთი row ავიღე და შიგ ჩავაგდე menu-ისთვის ცალკე div-ი, რომელსაც აქვს 3 ცალი ხაზი დაკავებული და მე ჩავაგდე 9 div-ი და იმ 9-ში ჩავარდება ხოლმე იმ კონკრეტული გვერდის კონტენტი, რომელზეც გადავა. ანუ დავაკლიკო რაღაც გვერდს და გადავა სხვა გვერდზე. menu-ი admin layout-ი გადარჩა, просто გვერდზე შეიცვლება მარტო კონტენტი. ეგ არის და ეგ. ეხლა რასაც ჩალიჩობდი. просто ამ bootstrap-ებს და რაღაცებს თავის სტილები მოყვება ხოლმე და მთავარი არის რომ იმ მოკლედ იმ სტილებიდან ის სტილები იპოვო და წაუშალო რა. ეხლა ერთი რაც არის რომ ეს ტიპი უფრო ზევიდან იწყება ვიდრე ქვევიდან, არა თურმე ერთ იგივე ადგილიდან იწყება, просто h2-ს აქვს რა. h2-ს აქვს margin top-ი. არა, margin top-ი კი არა აქვს. padding-ები აქვს. h2-ს ჩვენ რაღაც ხო გავუწევთ იქ. არა, მეტი არ გამწერია ის მოვიქით margin. ხო, ну რაღაცები აქვს, მაგრამ მოდი ეს ცოტა ხანი დავუწყო. ხო, მაგრამ უფრო მეტითაა ჩამოწეული. ზევიდან. ეყოფილა. და შეგვიძლია კიდევ უთხრათ admin panel-ში რომ h2-ს margin top-ი კონდეს 0 და ეს იმპორტანტი ნიშნავს, რომ თუ სადმე ამ პროექტში უწერია h2-ს კიდევ რაღაც პრიორიტეტულად აიღე ეს და აბსოლუტურად ყველას გადააწერე. ეს არის და ეს. ეხლა ავდგეთ და ეს menu-ს ტიპები შევცვალოთ. ну პირველი რომელზეც შემოვა იყოს, მოდი პროფილი. ეს ვიწერია აქ. პროფილი. მერე იყოს ბლოგის ჩემი ბლოგები და პაროლის შეცვლა. სესია დამთავრდა. კი. და მოკლედ პროფილზე თუ გადავალ აქ ჩამიტვირთოს ის როგორ შევაცვლებინო ახლა. პროფილი გამოაჩინოს და მე edit-ს დავაკლიკავ და edit ჩატვირთოს თუ პირდაპირ მოდი input-ებში გამოაჩინოს და ვისი შეცვლაც მინდა სახელგვარი გამომიჩინოს input-ში და შეცვლას და ან მეილის შეცვლა შემეძლოს მარტივად აღარ მინდა ვერიფიკაციები და რაღაცები. ესე იგი, მოდი ახლა ჯერ პროფილი ავაწყოთ და მე ნებისმიერ შემდეგი რაღაცა profile controller გვაქვს. არა. მოდი დავიკიდოთ profile controller-ის სხვა მეთოდი, სხვა ის გავუკეთოთ, просто admin panel profile გვერდი გავუკეთოთ. შევიდეთ admin panel-ში და დავამატოთ
ვიცი, ახლა სადღაც სხვა გამწერ, ხო, გავიწერ, მეთქი რატო არ მინდებს IntelliSense. ამას დავამატებ views, რომელსაც ექნება layout-ი. layout. ეს აღარ გვინდა. ავიღოთ div. ჩვენ admin layout-ში ჩავავდეთ ის შუაწელს რაც შეიძლება ეს კოდი. კი, render mode. ხო, კლასი კონდეს. და აქ გააჩინოს რა? input-ი ეგრევე შესატანი, ხო? ხო. form-ი მჭირდება, რა თქმა უნდა, X დამოვიწოდო. Form-ის action-ი იყოს admin panel profile-ი. edit-ი ჩვენ ხო გავაკეთეთ. edit-ის სტილი არის. ჰა? ვიდეო ედიტზე რო გადავიდეთ. რო შევა? რო შევა ჩემ ბლოგებში დავტოვოთ. ანუ მე გავაკეთოთ. ამის type იყოს text-ი და value იყოს ის, ანუ რაც დასაიდიტებელია სახელმწიფოარი. ხო. ოღონდ რა ვქნათ ისე პირდაპირ სესიიდან კი არა მოდელში ჩავდოთ, ანუ homology-ს დავწერთ და მე გადავიდეთ იქით. ესაც აქ ამის value-საც მე ჩავწერ. ესაც ტექსტია და კიდე მინდა ღილაკი. და ამ ღილაკს უნდა ერქვას შეცვლა. ეხლა წავიდეთ ამის კონტროლერში და აქ რა უნდა ვქნათ? სესია უნდა ვნახოთ. მოკლედ ეს კოდი მჭირდება ყველგან. ეგეც მეთოდში რო ის შეიძლება კი, მაგრამ მე ფილტრებს რო ვისწავლეთ, უფრო მარტივად გავაკეთებთ. ფილტრებამდე რომ მივიღოთ. ეს გადავამოწმოთ user-ი. მე თუ არ არის დარეგისტრირებული თუ სიტყვას პირდაპირ სადა გადასვლას XSD ID ამოუგდოს, თუ არა და ბოლო ინფორმაცია წამოიღოს იმ კლასში. და ადგეს ესე ჯობს და ადგეს და რაკნას ესე იგი ამოიღოს ეს მომხმარებელი. კი არა, ბარემ ეს მომხმარებელი დავაბრუნოთ პირდაპირ მოდელად ქვევით. და აქ უთხრათ რომ შენი მოდელი იქნება, არა, იენამერებული არ უნდა. პირდაპირ ვეთქვი, ხო. blog models user და აქ ჩავარდება პირდაპირ model name-ი და აქ ჩავარდება model email-ი. და მოკლედ ეს გვერდი იქნება ესეთი. ეხლა მომიგებს XSD nights. ამიტომ დავლოგინდები, მე გადავალ, დავაკლიკავ პროფილს და ესეთი ტიპი ამოვარდება. იმ შავს გავუთიშავ. სად მოხდა მოვიწდა. აი აქ. და ბაზაში შეცვლოს, ხო? ჯერ ეგ გამიწერია. ესეთი იქნება. და შეცვლას რო დააკლიკავს, აქ რასაც ჩაწერს, ეს ბაზაში უნდა შეიცვალოს და უნდა დაუბრუნოს პასუხი. რო შეიცვალოს, ხო. ამიტომ ეხლა რა ვქნათ? გავაკეთოთ edit-ის. ოღონდ აქედან ხომ უნდა გავიგოს რომელი user-ია თან შემოსული. პრინციპში ესე იქ მიხდება.
უკვე. ამიტომ ეხლა წავიდეთ admin პანელში. აქ პროფაილზე ხალხთან ვისვამს. is inherited member profile. ამისთვის პროფაილი კი უნდა დამარხმე, edit-ი უნდა დამარხმე. edit-ი გვაქვს, ხო? ქონდა უკვე თუ არა. მე შემეშალა პროფაილი დავარქვი, და edit-ი უნდა ყოფილიყო. ანუ admin პანელში რო შევალ და პროფილზე რო გადავალ, აქ admin panel profile კი უნდა იყოს. profile to edit აქაც შეცვალა. admin panel profile არა და edit უნდა იყოს აქაც. ანუ არასწორად დავარქვი. ეხლა აქ თუ რამე შეცვლის, უკან რო დააბრუნებს ამ შეცვლილ მონაცემებს, უნდა გადავაწერო in tips და პახვდო ის სესიაშიც უნდა გადავაწერო მონაცემები. ხო? ამიტომ აქ გავაკეთებ კიდევ ერთ edit-ს, რომელიც უკვე იქნება http post-ი. ეს მიიღებს string names და string emails. ხო? და სესიიდან ამოიღებს tips და მე გადავაწერს მნიშვნელობას. მოდი ამას აღარ შევამოწმოთ ტყუილად. ამიტომ უბრალოდ ამოვიღებ მონაცემს და შემდეგ პრინციპში ამის ის აღარ მჭირდება, იმიტომ რომ ეხა admin-ზე ხო არ არის საუბარი, აი ეს უბრალოდ. ეს ხო admin-ზე მჭირდებოდა მარტო. admin-ი როცა აკეთებდა რაღაცას, მაშინ მჭირდებოდა. აქ შეიძლება აქ უკვე შემიძლია დავიკიდო ეს ამბავი. და აქ დამჭირდება connection-ის გახსნა ყველგან, ამიტომ home controller-დან აი მას home controller-დან კი არა, account controller-დან დავაკოპირებ აი ამ კოდს. აი ამას client. check connection და დამჭირდება რა რომ წავიდე ვიპოვო ის ელემენტი ის ტიპი რომელი ტიპის მონაცემს შეიცვალოს და მე შევცვალო. ვარ users ავიღებ db user-ში ვიპოვო ისეთ მომხმარებლებს რომელიც ID-ც არის სესიიდან ამოღებული მომხმარებლის ID-ც ამ კონკრეტულ მომენტში ვინც არ დალოგინებული ეგ და იმის user-ის name შევცვლი რაც მოვიდა პარამეტრად mag name-ით და user-ის email-ი შევცვლი რაც მოვიდა პარამეტრად magis email-ით. ამას დავასამითებ. ხო, და მე session user-ში ჩავდებ ამ users, რომლის მონაცემები შევცვალ. ხო? და დავაბრუნებ return view, იგივე views დავაბრუნებ. просто აქ view bag text-ში, message-ში გავიტან, რომ მომხმარებლის ინფორმაცია წარმატებით შეიცვალა. და აქ კიდე გავაკეთებ პატარა edit-ში კიდე გავაკეთებ tabla divs ამ ინფორმაციის გამოსაჩენად form group etax ავიღებ, ამას ვეთქვი style-ი, რომ color-ი იყოს creamy, font size-ი იყოს 10 პიქსელი და აქ ჩავაგდებ view bag-დან წამოსულ in text-ს. ეხლა გავუშვებ და მოკლედ შევცვლი სახეს. ლინკი არ შემიცვლია სასტავ იმაში. პროფილზე გადადის მაინც. ხო, ლინკი არ შემიცვლია layout-ში. ანუ აქ დავწერო ალექსი ანიაშვილი. შეცვლას დავაკლიკე, ესაც პროფაილში აგზავნის, ესაც არასწორი მაქვს. აქაც edit-ი უნდა იყოს. მაგრამ იმასაც შევცვლი, აი აქაც edit-ი უნდა იყოს. ანუ უკვე მე ხო ამ სახელი გადავაქვს. პროფილი შეცვლას დავაკლიკე
და cannot insert იქ value არ შემიძლია ეგას დამოვიწყდა. აი აქ ხომ ნეიმი არ გვაქვს. name არ გვაქვს, არც name არ გვაქვს, არც email არ გვაქვს. Name არის name, name არის email. Let's set to an instance of an object. ფაზაში სვლა? ფაზაში უნდა შეიცვალა, მაგრამ ერთ წამი admin panel-ში რო გადმოვიდა, აქ რომლის ჩატვირთვა დაიწყო, ამის ჩატვირთვა დაიწყო. ასე ვერ იპოვა. Return view. აქ უნდა გამეტანებინა ისე user. რაც შევცვალე ის უნდა დამაბრუნებინა უკან. იმიტომ რომ ის ხო edit-ი ხო მოდელს ითხოვს და მე თუ აქედან ჩავტვირთავ, ეს ხო არ ატანს არაფერს. Get-ი ატანს, მე თუ post-დან ჩავტვირთავ, მინდა რომ აი უკვე შეიცვალა. ანუ ეხა ალექსია მიაშვილი რო დავწერო და შეცვლას დავაკლიკო, შეიცვალა. შვილი შეცვლას დავაკლიკო, ისევ შეიცვალა. და სხვაგან რო გადავიდე და მე გადმოვიდე, შეცვლილი. ანუ მოკლედ აქ ნახე რა პრობლემა იყო. Return view რო ეწერა უბრალოდ, ხო? ტვირთავდა აი ამ edits და ამ ეს edit ითხოვდა რომ აქ ქონოდა მოდელი. ხო? და ჩვენ არ ქონდა. მაგრამ ამ post-ის edit-დან მე უკან არაფერს აღარ ვატანდი. და იქ რო ეუნებოდა რომ რაღაც უნდა მიიღო და მე რო ცდილობდა რომ მოდელის name-ი აიღო, ამ მოდელში მოდიოდა null, იმიტომ რომ ანუ ის get-ი სხვა არის, post-ი სხვა არის. get-დან ვაბრუნებ views და მაშინ get-ში თუ რამეს ვატან, ის უნდა გაიტანოს და თუ post-დან ვაბრუნებ, post-შიც უნდა გავატანო რამე. ამიტომ ობიექტი რომელიც შეიცვალა, იმ ობიექტს ჩავდებ ისე უკან, რომ შეცვლილი ინფორმაცია უჩვენოს რა. ეგ არის და ეგ. აქ. ეს რაც შეეხება პროფილის ინფორმაციის შეცვლას, ხო? default-ად მაშინ რო შემოვა გადავიყვანოთ ჩემ ბლოგებზე და ეხა admin panel-ში გავაკეთოთ ახალი მოდი ესენი წავშალოთ რაც არ გვინდა. admin panel my logs. ეხლა მოდი საერთოდ ბლოგი ავაწყოთ, საერთოდ როგორი ტიპი უნდა იყოს. ჯერ ვნახოთ რომელ მონაცემთა ბაზასთან ვარ დაკავშირებულები და ავაწყოთ ცხრილი სპეციალური ბლოგისთვის. rumor blog ყოფილა მონაცემთა ბაზა. rumor blog. Not confirmed და user-ები რო გქონდა. მოკლედ ბლოგის შესახებ რის დამახსოვრება მინდა. მინდა იმიჯის დამახსოვრება, სათაურის, ტექსტის, როდის დაიდო და ვინდა. კიდე რამე ხო არ მინდა. კიდე არაფერი. კომენტარები Facebook-იდან შემოვიდანოთ. შეიძლება ითქვას, კი კაცო, როგორ Facebook-ის ლოგინს უნდა გავიაროთ ჩვენ. Facebook-ის და Google-ის ლოგინები უნდა ჩავამატოთ მე ჩვენ საიტში. ოღონდ აი აქ რო ვისწავლოთ ეგ მე რო ვქნათ. name-ი კი არა და head-ი უნდა. head-ი მოდი იყოს 250 სიმბოლოიანი. ეს ტექსტი ვინ ვარჩარ? არა, ტექსტი სათაური. სათაური. ტექსტი იყოს მაქსიმალური ენვარჩარის არის 4000. ფოტო გვინდა. ფოტო მეგობრებო, რას ვიზავ იცი?
იყოს 32 სიმბოლოიანი და მე ფოტოსატვირთოს რომ ნახავთ, იქ ნახავთ რატო 32-იანი. რატო მეტია? ბლობი არ არის ეს? ჰა? ბლობი არ არის? ვერ გავიგე. ბლობი არ არის ფოტო? ლობი? ხო. არა. ბლობ ტიპის არ არის? მე ავდგები და აქ დავიმახსოვრებ მარტო ფაილის სახელს. ფაილს ჩავაგდებ ფოლდერში. და დალინკ. მეწოდინება სადაა ფოტო და სახელი მეწოდინება. და всё. და ფოტო extensions დავიმახსოვრებ კიდე ცალკე. ოთხიათა სიმბოლოზე მეტი თუ არის, მაშინ რა შეგეთებაში? ან არ დავიმახსოვრებ. ყველა მე თვითონ გადავაკეთე და ვეთქვი რომ პენგა იყოს. როგორ? ანუ 4000 სიმბოლოზე მეტი თუ უნდა ტექსტი. მაშინ რა ტექსტი უნდა იყოს აქ. აი ტექსტს ჩაწერე. სიმართლე გითხრა, ძირითადი სხვაობა არ ვიცი envarchar-სა და text შორის. მაგრამ თუ 4000 სიმბოლოზე მეტია, ის raw ტექსტი არის, ანუ ტექსტი იქნება, შიშველი ტექსტი. კიდე მინდოდა create date. და is published გამოქვეყნებულია თუ არა. ეს იყოს biti 0-1 true false. всё, მეტი აღაფერი აღარ მინდა. და ავტორი? ხო, აი გამოვიწოდე. და author ID. უბრალოდ user ID, რომელმა user-მა განათავსა. ეს იქნება int და blogs ერქმევა ჩვენს tables. ეხლა database diagram-ი აქამდე არ შემიქმნია, ხო? კავშირებ თუ აქ შემიქმნია. გავაკეთებ ახალ დიაგრამს, აქ დავუყრებ, მოდი, ყველა თემი არ მჭირდება, user და blocks მჭირდება მარტო. რომელთა შორისაც კავშირიც უნდა მოხდეს. და user-ის ID-ს დავაკავშირებ blocks table-ში user ID-ს. აი ეს. ამ დიაგრამასაც დავიმახსოვრებ, წავალ blog-ში, გავხსნი connection-ის class და ამ ჩემს ახალ table-საც გადმოვაგდებ. всё. ეხლა მოდი აქ დავიწყოთ იმ my blog-ის წერა. my blog-ი იყოს როგორი ტიპი იცი? ბლოგები გვიჩვენოს ესე იმათ რა ქვია, table-ში ჩალაგებული, სათაური, ტექსტის ნაწილი და თარიღი. ტექსტის ნაწილი? და გამოქვეყნებულია თუ არა. იქიდან შეგვიძლია დეტალურის ნახვა და დაედიტება და კონდეს ღილაკი, საიდან შეგვიძლია ახალი ბლოგის დამატება. ეგ layout-ში ხო? არა. ბლოგის დამატების ის ღილაკი. არა, იქ დავაგდებ, იმ გვერდზე დავაგდებ. public action result my blogs ეს დააბრუნებს რას? ნუ ჯერ აქ check connection დამჭირდება. ეს დააბრუნებს views, სადაც გამოჩნდება ამოღებული ყველა ბლოგი ლისტად. იქ მე დავწერ ხა table-ის სახით ეს როგორ უნდა გამოჩნდეს. ანუ ამას ვეტყვი რომ შენი მოდელი არის enumerable blogs models blogs-ების ანუ list layout რა ქვია, ის რო შევიქმნათ და თავის გაიგეთებინა. იქ რაღაცეები არის HTML helper-ებია. ხო და იქ მე ჩვენ რაღაცები ჩამატება და გამოკლება მოგვიწევს. და რახან არა, ანუ მაგამდეც მივართ რომ ეგ HTML helper-ები ვიხმაროთ. აი როცა ნახავთ ვალიდაციას, მოდელების ვალიდაციას. მაშინ HTML helper-ები დაგჭირდება რომ ის ვალიდაცია მიმუშაოს. მაგრამ სანამ მაგას ვიზავთ, ხელით წეროთ ხოლმე. მე საერთოდ ხელით წერ ხოლმე იმ ვალიდაციას წარხმარო ხოლმე, ანუ ის უფრო მარტივია და უფრო კარგია, მაგრამ მაინც მერჩევნია რომ ჩემით დავწერო ხოლმე. ამას ბლოქსი არ დაარქვა, რამე სხვა დაარქვა, რატომ მიგდებს აქ errors? ესი მე რახან მიუწერ ეს დააკლებდა. არა. მოიცა? ხო გითხარი.
ანუ თუ თავისით აკლებს. თუ მრავლობითში ხოლობითში გადაყავს რომ გარჩევა მოახერხო კლასის და თეიბლის და თუ ხოლობითში კიდე მრავლობითში გადაყავს და აქ უნდა ავაწყო თეიბლი უნდა მქონდეს პირველი თიერი რომელშიც იქნება რამდენიმე th-ი აი რამდენი იქნება მოგას ბლოგის სათაური და ისინი ხო ბლოგის ხო სათაური გვერდზე რამდენი ბლოგის სათაური ტექსტი თარიღი და გამოქვეყნებულია ეხლა გავაკეთებ for each ციკლს, რომელიც უკვე გადაულის იმ ლისტს და ამოიღებს ყველა ბლოგს და გამოაჩენს აქ. ეხლა არაფერს არ გამოაჩენს, იმიტომ რომ ბლოგები არ არის დამატებული. მაგრამ ისე ეგრე იზავდა. ის ფოტოს ალექს ავთქვით ფოტო ბლოგის ფოტო? მოდი ჯერ არ გვინდა ფოტო დავამატოთ და მერე გამოაჩინოთ. ჯერ ხო არ ვიცი სად ეგდება. var item in model. და ახალ tiers დავამატებს, იქ მერე ჩააგდებს 20 თიდის. და აქ გამოიტანს item heads item text item თარიღი create-ია და item reference is published ოღონდ მეგობრებო მე მინდა რომ აქ ამოვაგდოს განაყოლა ბლოგი აქ შემეშალა ის ბლოგები რომელიც ამ ტიპის მიერაა დამატებული ანუ მინდა რომ ხო ადმინია ხო არა ეს ხო არ არის ადმინი ეს ჩვეულებრივი მომხმარებელია ეს ახლა ვაკეთებ ჩვეულებრივი მომხმარების ადმინ პანელს ის ადმინის პანელი ცოტა სხვანაირი იქნება ID გაუტოვოთ ხო მაშინ ხო, აი აქ უნდა უთხრა, რომ გამოაგდე ის ტიპები, ის ბლოგები, რომლის user ID-ს, ანუ დამატებელი არის სესიის ID store. ხო, ეხა error-ს ამომიგდებს, იმიტომ რომ ეგეთი, ანუ ნალი არის ალბათ, ეგეთი არაფერი ბლოგი არ არის. ხო? ამიტომ ცოტა ხანი მოდი ეს დავაბრუნოთ ძველ ეტაპზე, რომ გამოქონდეს უბრალოდ ყველა ბლოგი. და ეს არის try kitchen იგეთი რამის გაწერა. შეიძლება ეხლა კი შეიძლება და გადააგდებს რაღაცა გვერდზე, ჩვენი error ტიპის გვერდზე. მოდი ახლა ჯერჯერობით ყველა ბლოგი გამოვაჩინოთ და გავაწყოთ ბლოგის დამატების ფუნქციონალი. ტექსტს რაღაც რაოდენობას როგორ გავუწევთ? substring-ით ვიზავ. HTML-ში? ხო. jQuery. substring-ი არის ტექსტის დაჭრა. აი ეხლა მარტივად მივხვდები შენ. მიუთითებ რაოდენობას ხო ამ სიმბოლს. კიდე სასტავის გვინდოდა დეტალურად და აქ ექშენებისთვის, ღილაკებისთვის გვინდოდა ერთი კიდე სვეტი. კაი, აქ მოკლედ ეხლა ზევით გავაკეთებ ბლოგის დამატების ღილაკს. და მოდი ბლოგის დამატება გავაკეთოთ ჯერ. admin layout-ში არა და რა ერქვა, სად ვარ ეხლა? ხო, my blog-ში. აი ზევით უნდა მქონდეს ღილაკი. იყოს ეს classic condes button. Success-ი. იცე ხო?
ბლოგის დამატება. ეს მე წეღარ ვაფშე დაბლა ჩამოვწივი, ხო თუ არა? ხო ისე მაღლა რო ამეწია გაიქნებოდა. My connection admin layout და ხარ ჩამოვწია დაბლა, ხო აი დაბლა ჩამომიწევია. ხო. და გიო, ჩუმად გიო ცოტა. და მოკლედ ამ ღილაკს რომ დააკლიკავენ, გადაიყვანოს ბლოგის დამატების გვერდზე. ამის ხრეფი იყოს admin panel add blog. ეხლა წავიდეთ და add blog-ი ავაწყოთ. ამას ვეთქვი რომ ახალი view დავამატე. ამის layout-ს admin layout-ი იქნება და ეხლა ავაწყოთ ფორმა. მარტივი. action იქნება admin panel იგივე add blog-ი. მეთოდი იქნება post-ი. აქ კიდე გვინდა enc type multipart form data, იმიტომ რომ ჩვენ მოგზავნოთ აქედან სურათსაც, არა მარტო ტექსტს. და გავაკეთოთ რამდენიმე input-ი. ოღონდ ეს მოდი ჩავსვათ იმ ლამას კლასებში. აი ეს ფორმები ზამთრობ. ესეთი დაგჭირდება რამდენი? სურათი, სათაური, ტექსტი. იგი უკვე იქითაა შექმნილი. სურათი, სათაური, ტექსტი. და ერთი კიდე რა ქვია იმას? button. ავტორიც მომაჩენდეს თუ? ავტორ, ანუ ეს როცა ვქმნი, მოკლედ მე აქედან მოხმარებას შემოტანი. შექმნისა ხო რა. ხო, ეგ ავტორს ხომ არ იქნებაც ავიღებს ეს იდა. ანუ ეგ ფრონტში რა უნდა გამოვაჩინო ეგ არის. დამატება. ესე იგი, პირველი input-ი მე მჭირდება სათაურისთვის. ამიტომ ამის type იქნება ტექსტი, name იქნება head-ი და placeholder იქნება სათაური. ხო? შემდეგი იქნება ტექსტისთვის. ამიტომ ტექსტისთვის მოდი რა ვქნათ, C არ გვინდა input-ი გვინდა ტექსტარია. ეს დიდი input-ები რო არის, ხო იცი, გაწევათ შეგვიძლია. ამის type იყოს, type ისე ტექსტია ტექსტარიასთვის, name იყოს ტექსტი და placeholder იყოს ტექსტი. და ბოლო input-ი იქნება type file და name-ი photo. მოდი ამ ტექსტსა და იმას ფოტოს შევუწევთ. ანუ ჯერ სათაურია, მე ფოტო, მე ეს ტექსტი. აი ბატონო. მოიცა. აქ თათო დავაწყე. ამ იგი არის კონტენტი. უნდა H1 გქონდეს, ეს H1-ია თუ H2-ია, გახსოვთ? თუ 2-ია. 2-ია. აქ გავაკეთოთ მაშინ H3. რო ვიცოდეთ სად ვართ.
ძალიან რატო ჩამოწია. ტექსტერი ეს დილაიდოს შედა. როგორ? ტექსტარია? კი. კოლებით და როუებით. ანუ ამ შემთხვევაში ვიზავთ ეს რაღაცას. add block-ში ტექსტარია ასე ვთქვი რომ calls არა row გვინდა. row იყოს 10 სიტყვაზე, ანუ 10 ცალი სვეტი ძალიან დიდი არის. ეს ხო არ გინდა, განში გაზდა ხო არ გინდა შეიძლება. არა, იგი მაინც განში გაზდა შეიძლება. ანუ ამას ახლა ფიქსირებული აქვს 280 პიქსელი უნდა იყოს Mac, ანუ Bootstrap-ის სტილში გაწერილი აქვს Max Switch 280. თუ არა 70 აღარ მას. მაგის გაზდა შეგვიძლია რა, ანუ გადააწეპოს და Max Switch 1000 ეთქო და 1000-მდე გაიჭირა. Scroll dash-ი თავის თემაზე. აი მაგიტო ნახე გვერდზე აღარ იწევა მეტი, იმიტომ რომ Max Switch აქვს მოსცემული Bootstrap-დან როგორ? Scroll dash-ი კი, scroll უკვე თავისი დაემატება. აი ახლა რაც არ უნდა ჩაწერო აქ. აი მე უკვე თავისი scroll-ი ვიჭდება. ანუ ამ ტექსტარეს placeholder-ი არ აქვს. რაღაცნაირად გამოჩნდა. წეღა? ტექსტი კი. აი რაღაც რო ჩაწერე მგონი მაშინ. რაღაც რო დაეწერა. აი ტექსტი. value აქვს მე მგონი ამას. ანუ ეხა რაღაცა წერია შიგნ. პრაბელი წერია, პრაბელს უწაში მე იშლება. და ეგ აი ეს უნდა წაშალა აი აქ. გამოთვლი. ესო. და ჩვენ გვინდა რა? ამებს რო შეავსებენ და დამატებას რო დააკლიკავენ. დაემატოს პოსტი ბაზაში და გადაიყვანოს ციკლისზე. ხო, აი ყველაფერი უნდა შევამოწმოთ იქით. ამიტომ აქ კიდევ ერთი გავაკეთოთ message-ისთვის. აქ იყოს view bag error-ი გამოაჩინოს თუ view bag error-ი ში რამე იქნება. ანუ იმ პანელში გავაკეთოთ ახლა public on post-ი, http post-ი, action result add blog-ი და ამას უთხრათ return view ჯერჯერობით, რომ აქ წითელი არ ამოაგდოს, error-ი არ ამოაგდოს და გავაკეთოთ გავაკეთოთ რა? გავაკეთოთ მოდელის კლასი. რომელიც სურათიანად წამოვიდეს, ხო? შემიძლია პირდაპირ ის ვიხმარო იდეაში. სურათიანად ვერ წამოიღებს, სურათი ცალკე უნდა დავიჭირო. ნახე როგორ ვიზავ. მე ხო ისედაც მაქვს იმ ბლოგის ისინი მონაცემები ხო არის. ამიტომ blog b-ს გავაკეთეთ. წამოიღოს ხო. პროსტა იმაში, ანუ მე იქიდან მომაქვს მარტო სათაური და ტექსტი, მეტი არაფერი. და ყველაფერს წამოიღებს ხო? დანარჩენში ნალებს ჩაწერს უბრალოდ. რა გინდა? ნალეიბლი ხო არის? კი, ანუ მოდელის ის მჭირდება, რა ქვია, მოდელის კლასის გაკეთება მჭირდება, რომ add block-ში რომ გამოვაგზავნო პოსტით, იქიდან შევსებულ ინფორმაციას. კონტროლერში რომ მივიღო და ბაზაში რომ ჩავწერო. ყველაფერს იქ ნალები ჩაწერს. ჩაწერს ხო, მოდი დავიკიდოთ, იყოს ნალები ჩაწერს, არა პრობლემა. პარამეტრები მე იმას გავავსებ და ამას ჩავდებ ბარემ, ხო, ეგრე ვქნათ. და კიდე უნდა მივიღო http posted file base photo. ეს აქ წამოვა ფოტოში ფოტო. ეხლა ნახე ფოტოს რას უზავ სასტავი, იცი? მოკლედ ესეთ ფოტოს შენახვის დროს ვიქცევით ხოლმე ესე. ესე იგი აქ სიტყვაზე კონტენტში ან აპდატაში არ აქვს მნიშვნელობა ის სიტყვაზე აპდატაში. ანუ მოდი კონტენტში ჯობია. კონტენტში გავაკეთებ folders images და ამ folder-ში ჩავყრი ყველა ატვირთულ ფოტოს. ოღონდ რეალურად ბაზაში დაიმახსოვრებ იმ ფოტოების სახელებს. რა ფოტოებსაც იქ ჩავყრი? მისამართი სახელს. სახელს. მისამართი ხო ისედაც ვიცი /content/image. ეს არის მისამართი. სულ ერთ გამყრი. ხო. და კიდევ როგორ უნდა მოვიქცე, ანუ სიტყვაზე ვიღაცამ რო ატვირთოს ფოტო სახელად სურათი
ფოლდერში ხო ჩააგდებს სურათს. მაგრამ ვიღაცა რა ვიტყვოს მეორემ იგივე ფოტო, იგივე სახელით. ხო, იქ კი, ანუ აქ მონაცემთა ბაზაში კი ჩავწერ, რაც ქვია რეალურად სურათი. მაგრამ როცა ფოლდერში ჩააგდებს Windows-ს ავტომატურად გადაარქმევს და დაწერს Windows ფიჩქლებში 1. ამიტომ ეგეთ შემთხვევა რო არ მქონდეს და მე ვერ გავიგებ იქ რა სახელით ჩააგდე. მაგრამ მე თვითონ შევუცვლი ყველა ფოტოს სახეს. დავარქმევ პროსტა random 32 symbol-oriented page-ს სახეს. მაგიტოა Facebook-ი ავტომატურად გიცვლის ხოლმე სახეს ფოტოს. ამიტომ აქ დამჭირდება random 32 რომელიც მე მგონი მაქვს. კი, გამოყენებული. ხო, აქ მაინც დავაკოპირე. მაქვს რაღაც მინდა იქ ხო წერია უკვე. მაგრამ სანამ ამ ფოტოებს და რაღაცებს მივიღებთ, მანამდე მოდი ნუ ბლოგი კიდე შეიძლება იყოს ფოტოს გარეშე, ამიტომ ფოტო შეიძლება არ გქონდეს. მაგრამ ფოტო თუ არ ექნება, მაშინ ჩვენ უნდა მივიცეთ რაღაცა no photo ან რაღაც. ამიტომ თქვათ რომ მოდი ფოტოს უნდა იყოს. ამიტომ პირველ რიგში რასაც ვიზავ, შევამოწმებ აი ბლოგი რომ მოვიდა, იქ head-ი ხო ნახდა აქვს მითითებული. ამიტომ გამოვიყენებ string ან ესე თუ თან ხო ეს ფოტოებს და შეგვიძლია ხო? ჯაუ მე რაც გამიკეთებია და რაც მისწავლია, სულ ესე შვები ხოლმე. ბლობიდან ამხელა. ბიტებში გადაყავს. და რამხელა მე ის არ ზდის ტექსტზე დიდი ხო არის? კი, ძალიან დიდი. ხო და მაგიტო ბაზის გადატვირთვას ისევ ფოლდერში ყარო და აქ სახელები იმახსო რომ ეგ არის მე მგონი რაც მინახავს პროექტებში კიდე გაკეთებული ყველგან თითქმის ესე აქვს გაკეთებული. მე ვერ გავაკეთე, მე როცა გავაკეთე. აქ ტვირთავდი ფოტოს ფოლდერში. მე ფოლდერიდან მქონდა ბაზაში და ოღონდ მე ყოველ ატვირთვის მე ვშვიდია ფოლდერში ფოტოს. და კიდე ფოტო უნდა შევამოწმოთ რომ არ იყოს ნალი. მაშინ viewbag error-ში ჩააგდოს. და უკან view დააბრუნოს ყველანაირი access-ებს არ იმაშვებით, ხო? ჯერ არ მჭირდება. მერე რას შვები? ანუ მერე თუ მოკლედ ყველაფერი რიგზეა, მოდი მაშინ ჯერ ფოტო დავამუშაოთ ბოლომდე, სანამ ჩავწერთ. და მერე რო ჩავწერთ. კიდე რა უნდა ვქნით, იცი? ფოტოს ზომა უნდა შევუცვალოთ პროპორციულად. ანუ resize უნდა გავუკეთოთ ფოტოს. ამისათვის დავსერჩოთ არა მეგაბაიტზეც არა ზომას სიგანი და ის მე რაღაც მეთოდი ვიპოვე ადრე აქ ეს არის scale image ვიგრები და მათემატიკური რაღაცა ხო გამოყენებული. ხო, აბა. image scale image. არის მეთოდი. მეთოდი აქ შევინახოთ. ამ image class დასჭირდება system drawing-ის ჩართვა. და ყველაფერი რიგზეა. და აქ ნახოთ ახლა რა პრინციპი ჩვევიან, ესე იგი აი image 304-ზე მგონი მაგის ზომა. ხო. ჩაგდებულ სურათს new image scale image და image უნდა იყოს რა ფორმატის? არა image from file ანუ ფაილის მისამართი უნდა მივუთითო აქ რეალურად ჩვენი იქნება ეს ფოტო ანუ აქ რო გადაცე ფოტო ეს მე გაიტანოს ეგ არა ფოტო რა უნდა ერთი ნახოთ პირველი პარამეტრი image ფორმატის პარამეტრი უნდა
photo file name არ გამოვა. არა. მეგონი ის 8 წუთებს მე რექორდ დამუშავდით. აი ეგ რაღაცა ფორმატი უნდა მოკლედ ამას. ეგრევე სულად სიტყვას image file name-ში მთლიანი ფაილის file path-ი ხო არ უნდა. ფასი უნდა ხო ალბათ. Image from file string file name. და 8 წუთებს მე რევ დაგაგეთეს. File name. აი ეს უნდა. ვახ. всё. არა ეს კი მე უნდა გაკეთდეს, მაგრამ image save. აი ვერ მივხვდი ახლა, ანუ image from file ესე იგი მისამართს უთითებთ, ხო? კი. საიდან და photo file name-ი ანუ new image save იქნა, რომ აქ უნდა იყოს, მოიცა ამას რაღაც ჭირდება, save-ს რაღა უნდა. PNG-ში ამახსოვრებს ამ სახელით. ეგერ მისამართი. და მისამართია. აქ უნდა მივცეთ, სადაც უნდა დაამახსოვროს. image. ხო. მოიცა ამის სხვა მეთოდი ვიპოვოთ. ადრე ვიპოვე რაღაცა. უნდა გაწერილი მაგას. save-ი თავისი ისა. თავის სახელი. მივხვდი. აქ უნდა გაუწერო შენ რეალურად save-ში სად დაიმახსოვროს. რენდომიც უნდა. ან ხო content image არ უნდა მივცეთ მათ? კი. აი, მოდი ახლა ეგ ვქნათ, აბა. ესე იგი, ის ფოტო რო დაპატარავდება, უკან ხო დაგვიბრუნდება. მე სახელი შევუცვალოთ და დავიმახსოვროთ. ანუ ავიღოთ string name-ი, რომელიც იქნება random, ანუ main helper random 32 რაც დაბრუნდება სახელი ეგ. მე ავდგეთ გავაკეთოთ path-ი, სად დავიმახსოვროთ, ანუ string path გამოვიყენოთ და მოკლედ string path-ი იქნება server map path, ანუ ეს map path გვჭირდება, რომ ავაგოთ რეალური ადგილმდებარეობა, იმიტომ რომ თუ ლოკალურ კომპიუტერზეა იქ რაღაც C რაღაცა ხო არის სიტყვაზე user-ის სახელი და რაღაცები ხო ფიგურირებს, მაგრამ თუ server-ზე იქ ხო უკვე სხვა user-ის სახელი და სხვა ინფორმაცია და map path-ი არის რეალურად იღებს მთლიანი ანუ თავიდან ბოლომდე იღებს სრულ path-ს, თვითონვე ხვდება. server map path უნდა გადავცეთ ორი პარამეტრი. ერთი უნდა იყოს map path იყო თუ path create path აღარ მახსოვს ეგ რა მეთოდი იყო, მოიცა path წერტილი path-ი საერთოდ არ გვაქვს აქ, ხო? map path virtual path to get the physical path for აქ დაგვჭირდება ესე იგი home კერდა content image და ამას უნდა დავუმატოს სახელი plus png აქაც ესეთი slash და save-ში უნდა გადასცეს ეს. აბა მოდი რა ვქნათ, იცი? ეხლა გავტესტოთ, რამდენად სწორად ვქენით ეგ. დებაგერით თუ სურათი? просто აბა ავტვირთით, რამდენ ვნახოთ. იგარი
file not found exception ამოვაგდო იმიტომ რომ უმას გამოხედვა gif-ი იყოს. მე მაინც და მაინც ისჭირდებოდა აქ ხო წესთ არ უთითებ იმას რა იმით გადასცენ. თვითონ არ უნდა გადაიყვანოს მე. წესი კი მაშინ მოითხოვ შენ რომ თქვა ბიუჯეტი რომელიმე იყოს. კარჩე აქ არასწორად გვაქვს გადაცემული მეგობრებო პარამეტრი. ანუ image from file რო ეუნები აქ ფოტოს არ იღებს პირდაპირ file name-ით კიდე მე ვერ ხვდება რა ფაილი უნდა იყოს. ფოტოს რამე ხო არ აქვს get type ხასიც არ აქვს. from file აბა მას რა უნდა გადასცე რა უცნაურია. file name ხო გადაცემა. და არ შრება არ არის სწორი. input stream ხო არ უნდა. ეცინას მასე როგორც ხომ აი აქ დავიდავი სახეს გადაცემს. წინაზე არ ვაპატარავებდი ამას. და სახელი გადავწყვეტ და სახელის შევწერთ ამას და ეს პარამეტრად მიიღოს სახელი და არა image უნდა მიიღოს. image იქ ფოტო უნდა ეწეროს. სად? აი ჩავდება. არა, ეს ხო აქ მივიდა უკვე ამ პარამეტრით. და image-ად მივიდა? კი განაცვალე. image from stream and into stream. აქედან რა უნდა და image უნდა და ხო აი input stream is the first file base. ბიჭო მონი აგია ანუ ერთი ფორმატი უნდა გადავიყვანოთ მეორე ფორმატში რომ იმ მეთოდმა მიიღოს შეუცვალა და თან დაუმატა ის 355-ზე უთხარი 304-ზე უთხარი შეუცვალა არ შეუცვლია ზომა არ შეცვალა იმიტომ რომ აქ ახალი ფოტო არ დამახსოვრებია და მაგიტომ თუ არა ახალი ფოტო დამახსოვრებია მოიცა აბა უფრო დიდ ზომას ვეტყვი თან ამე ნორმალური იმის განუწერე ეგ რაღაც ბანძობა იყო ეს ფოტო განუწერო პროპორციულად უცვლის, ცვლის, იმიტომ რომ როგორ მოწერე, მე მგონი სხვა ზომაა. 305 ტექს და იმის პროპორციულად მე ხო ის რო არ გააფრჩოს. 304-ზე ხო რო არ გააფრჩოს, ნახე? ეს არის დიდი და ეს არის კიდე პატარა, ანუ პროპორციულად შეცვლა. ანუ არა, პროპორციულად შეცვლის 800 531-ზე იყო. და 300-ზე დაყავს და იმას პროპორციულად უცვლის, რა რო არ გაწევოს. აი, მოკლედ ეს შრება როგორც საჭიროა. ერთადერთი რაც არ გვიქნია, იყო რომ აი აქ ჩვენ
save-ის დროს უნდა დავიმახსოვროთ png-ით, ხო? ხო სწორია. მიშუა მაგრამ ეხლა ეს png-ის ანუ png-ით გვინდა რომ ყველა ფოტო გქონდეს რა. მე რო არ ვიწვალოთ რომელი ხო, წამოღებაზე რო აღარ ვიწვალოთ რა ფორმატია რო არ ვარკვიოთ. ანუ JPG იქნება, PNG იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. გადაიყვანს თავისით png-ში. არა, ჩვენ რომელად შევინახოთ, თავი ერთი ავირჩიოთ, ხო? კი. ანუ რამე განსაკუთრებული მიზეზი არ არის, რომ PNG შევინახოთ. всё, ეგ არის. აბა ეხლა მოიცა JPG-ში გადავიყვანოთ ეს image-ის ეს ფოტო და ისე უცალოთ ადვირთო. არა, ისე ვერ გადავიყვან, როგორ უნდა გადავიყვანო? Photoshop-ი Paint-ით გადაყავს. Open-ის. არა, უკვე მისცემ. უკვე JPG-ია? ეს უკვე JPG-ია? აბა მაშინ სწორ ხო, JPG ყოფილა, მაშინ სწორად მუშაობს. ჩვენი ძმა. ეს უკვე გადაყვანილი ეს მეორე. ეს არის PNG. ესაც PNG, PNG-ში გადაყავს, ხო? არა, რო მიგეთითებია. აი იქ მივუწითე, ნახე. აი აქ. ბოლოში რო უწერია, ხო? და Windows-ი ავტომატურად ეგრევე უწევს, ხო? გადაყავს. შეგვიძლია ეგ აღარქვათ, მაგრამ მოდი იყოს მეც. ესაც კიდე არ აფუჭებს საქმეს, როგორც არის ისეა. კაი, ეხა იმიჯი ვქენით, ეხა გვინდა რომ ეს იმიჯის სახელით დავიმახსოვროთ სადღაც. ხო? ამიტომ ამ names რეალურად მე შევქმნი მაღლა და ეხა მაღლა რომ ბანემ დავჩავწერო კიდევაც და ეხა ვიზავ ეს რაღაცას. ესე იგი db blog-ში insert on submit-ით დავამატებ ახალ ობიექტს, რომლის ინფორმაცია შევავსებ, რაც მომივიდა view-დან მაგით. ანუ head-ში ჩავდებ heads, text-ში ჩავდებ texts. ID-ში შესიძენ უნდა დავიღოთ. ხო, user ID-ში უნდა ავიღო სესიიდან ობიექტი, რომელიც არ მაქვს ჯერ გაკეთებული. ანუ ეს იქნება US ID. Create date time now. Is published თავიდანვე იქნება 0. false. admin-მა დაადასტუროს. და ფოტოში ჩავდებ просто names მეც არაფერს. ID და user-ი აღარ მიყავს. всё. ამას დავასubmit change-ებ. ანუ ეს name უკვე შენახულია ხო ბაზაში. ხო. და გადავიყვან სუ ბოლოში. ოღონდ ამ გადაყვანას გავაკეთებ. აი აქ. ანუ მოკლედ ბაზაში ჩავწერ იმ ყველაფერს, სახელსაც დავიმახსოვრებ, მე იმ ფოტოს დავაპატარავებ და ჩავაგდებ იმ ფოლდერში. და მე გადავიყვან იმ წინა გვერდს რა ერქვა my blogs. my blogs. არა ჯერ არ გამოუჩნდება ხო თუ admin-მა არ ამას კი გამოუჩნდება, მაგრამ იქ წესით გვერდზე არ უნდა გამოვაჩინო, თავარ გვერდზე. რაღაც ისეთი ხო არ უნდა მეთქე, რაც შუალედურივით. სახრად ვერ გამოჩნდა. არაფერი არ დამეტებია ჯერ. სახრად დავამატე. იმას ბაზაში ხავჭად. image address წამოიღე. ხო და არ აქვს. იმაში უდევთ რა ქვია, დამალულია ხო? ეგრე გავიგე პირველად. აგე.
როგორ გვაწვალებენ რა. ამათ გონიათ ჩვენ ვერ მივწდებით. არა. ბრაუზერმა გაჭედა. ისე დაცვა ხო არის და კი, მაგრამ შეხვალა მაინც inspect element-ით მაინც წამოვიდა. აბატონო. რაღაცამ რო არ გაასხას, არ შეიძლება მეგობრებო. ესე იგი რაღაც ვერ ასახა თუ არ გაასხა. ხო. მეც უმიგვირს ხოლმე. create date წესით რამე ხო რა დებაგი ხო იმას კინდრებს. ეხლა უნდა შევავსო ყველაფერი. სადღაც მოაქვს ნალი. რაღაც ან head-ი ან ტექსტი ან რაღაცა ასხავს. შენ სახელი იქნება უჯო. name დავარქვი ტექსტ არიაში. კი, ტექსტი, name, head. name, photo. სესიამ ის მეათ. სესია უნდა წაიღოს, სერვერის გახსნიდა. სესიის ამ ჯერ უნდა ის. ირაკლი სესიაში. ეხლა წამოვედი დებაგით, ვნახოთ ფოტოში წემევიდა ფოტო, ბეში ეს არის head-ი, ტექსტი არის, დანარჩენი არ გვაინტერესებს, დანარჩენი ისეთ რომ ნული. გადავედი შემდეგზე. US-ში US-ში ნალი წამოვიდა. ხო, არის. რატო? წეღან არ დავლოგინდი? ხო დავლოგინდი. ეხა არ დავლოგინდი, მაგრამ წეღან ხო დავლოგინდი. თუ არ დავლოგინდებით, ხო სულ შეგუშვებს მათ. ეგ არ მიწერია ეხლა, ნახე აქ. adblock-ში არ მოხ შემოწმებული და მაგით. აბა ვნახოთ და. მომავალშიც რო არ გავუჭედოს, არა მეხლა ვქნათ ეგ. აი ეს. ესაც ეს. ეხა გოუშვათ ახლა. აი ვითომ სესიაში უნდა რა თქვა. თმა ეს თუ. ფოტო არის, არის, ახლა წავიდეთ იქით შემდეგ. აქ არ შევიდა. იმანტო. US-ში გადავიდა, კი, ანუ US-ში წამოიღო. name-შიც წამოიღო. ეს დაამატო. და ეხლა ნახოთ. ხო, ამას ეხლა წეს თქ უნდა მოვაგდო სერვერი, წეგან აქ ვდები. ხო, აქ მოვაგდო. reference object not sense to any server object. ესე იგი, head-ში მოაქვს, text-ში მოაქვს, user ID-ში მოაქვს, date time-ში მოაქვს, name-ში მოაქვს, name-ში მოაქვს. აბა რა უნდა რა სანდო. რამე ხო არ გვჩება, რაც ცარიელი დავტოვე. name-ში მოაქვს. კი, წერია, name-ში, double name-ში. არა, დაბლა, ფოტოს name-ში. კი, რა. წერია. ერთი ის ბოქსში user ID. User ID-ში ხო წერია. head-ი არის, text-ი არის, user ID არის. is active-ში არაფერი არ ჩამიწერია. არა, კაცო, ეგ user-ია. user-ისა, ხო. is publish created photo text head ID user. 2 4 6. ვახ. is publish-ში false უნდა წავიდეს, ნახდა, რამე სხვა ხო უნდა წავიდეს. იქ რას ქვია error-ში? მეუნება რომ ცარიელიაო რაც ხავ. დეტალებში ნახე და რომელიც ბაზის errors კიდეშო, ხო?
ტერმინალი. აი help link-იო და მოიცა რა გვეშლება მეგობრებო insert on sub new block head-ში მოდის tag-ში user ID მათ new blocks რო ვთითებთ, ეგ ბლოგი რა არის? ახალი ობიექტი რომელიც უნდა ჩავწეროთ მონაცემთა ბაზაში არა, ის მონაცემები რა აქვს მათ blocks? მათ ხო არ აკლია რაღაც. ეს ბლოგი სადაც ხო გაწერილი? ისე კიუაზე როა, მაგრამ ბოლოში მძინავდა. კი, აი მაშინ სხვა ერორს ამოაგდებდა. მაგას არ აქვს მნიშვნელობა იდეაში. ავთ რომ ახლა მაგ. თუ როგორ შეიძლება ნათან. აი შევერებული. აი გარე მაგის ისინი ხო? ID ტექსტი ფოტო. აი გენგებო. ინკრემენტიც არის. თავისთან მეტებს? კი. მაგრამ მაინც პირველ მასში დაემატები. ერთი. კი. ის მაინც. ერთი უწერია. აი და პირველს დაემატები, მე რა ვიმატებ. შეიძლება მეგობრებო იყოს პრობლემა. ყველაფერი მოაქვს, ხო? წესით კი. ამან ერთი ფორსი არის ისეთ რა. არის ტრაჩის. და ერთი რეგულარი თოვდა. ერთი ენები. აქ. აქვე მეტყვის რომ არ არის სწორი. Can it be converted to a bool? სადმე შეზღუდვა ხო არ გვაქვს, რომ ფალსია ხან არის რა ჩვენს. არა. ანუ აი ჩატერის დროს ასხავს რაღაც. create date რა შეიძლება date time ფოტოს რომ ეკრანხდება ფაზაში 32 მაგას 32 გადავცემთ, ხა? კი რამეს ხო არ უმატებს ეგ ფოტო სახელს რო უმატებს თუ რაღაცას არა names აქ ვაგენერებ 32-იანს იქ ლინკში იმაში ხო ვერ ხვდები რა პრობლემაა სათაური 250 ხო არის? თუ არ იქნება. არა, მე მგონი არ არის.
ობიექტთა თაგებს ხო ჩაულებრივად როგორც უნდა ჩაართოს. Blog. Puzzle oxeni. არა. მაგრამ მაშინ სხვა ერორი უნდა მოვიდო წესით. ოღონდ წესით. აბა რა ვქნა, ცალკე ცვლადებში ამოვიღოთ და მე ჩავაგდოთ სათითაოდ. String h იყოს b head-ი, string t იყოს b text-ი. Is daytime which რო არ იქნება პრობლემა. და ეს ჩავაგდოთ h-ი. g. პატარა ერორი იქნება და ამდენი ხანს უკვე კარგი ვიღებს ახლა. მოდერა ისი ხელმძღვანელი ბიბლიოთეკის თითოეულს და გავიგებთ სადაც საიტია რა თუ იქით პრობლემა. გავუტოლოთ ჩვენ ჩავწეროთ ხელმძღვანელი. როგორ? ხელმძღვანელი ჩავწეროთ თითოეულ პარამეტრს და გავიგებთ აქეთა თუ იქით პრობლემა. ხელი წავით კლასში, ხო? მაგრამ ჭალებში ჩავწეროთ ხელი. ლინკს რას გიგებს მან? ფოტოს ლინქსი რა? ბიჭო, აქ რატომ აქვს ეს? აი ეს ფოტო გონია ეს ფოტო. ის რა ფოტო არის? აი გადავიდა. რა? გადავიდა. კი. მაგრამ connection პრობლემა იყო? მაგის მე რო ვქენი, ხო? პირველად. ზაქრო. ოჩახ. ლიუს ჩამწე. თორე დაგიჯერე. კარგად შეამჩნია. წესით ხო სხვა ერორი უნდა გამოქონდეს. ანუ მაგალითად რამე. მოგი, აბა ხა ისე ინტერესს ნუსიდან დავამატო და მე მას წავშლი. იგივე ყველაფრით. ეგ იყო რა. რა შუაში იყო მაშინ ეგ ერორი ეს დაწერა? ეგ იყო ეგ. კარჩე, ეგ ერორი ვერ გეტყვი რატო დაწერა. მაგერორს რატო წერდა, იცი? ის დებეც ხო ნალია. და ობიექტი ნალი ხო და вообще დებეში ინსერტს ვერ და ჩვენ კიდე იმით წავედით, რომ უეჭველი რაღაცას წერდით ნალს რა. თვითონ ნალი იყო. მოკლედ, ეხლა მოდი აქ გამოვაჩინოთ ფოტო და ექშენები და გავაგზავნოთ ხვალ უკვე ხო. რა ექშენი რა? ანუ ექშენი ან წაშლა რედაქტირება და რაღაც ღილაკები რა. ან ეგას ხვალ გავაკეთოთ, მაგრამ ეხლა ფოტო გამოვაჩინოთ. ესე იგი მე რაც მჭირდება არის რა. რომ ეს ბლოგი კი არა და ის სად არის? my blog-ში რომ აქვს აქ ხო აქ მჭირდება ფოტო. და აქ მჭირდება t აქ მჭირდება image tag-ი. source source-ი ექნება
content image და გადაეცემა item name ისა item photo და ამას კიდე ემატება plus name წერტილი png კონდეს წერტილი png უნდა დაემატოს ამას სხვანაირად ალექს ბოდიში აი მაგ ფოტოში ახლაც მიუთითეთ რები არის გაწერილი მაგ ფოტოში მარტო ის გზელი სახე მეტი არ პლუსებში ხომ დაემატოს შიგნით ჭყალებში დაგიდებს როგორ ჭყალებში ესეთ ჭყალებში არა ეს ყო გარეთ გამოდის ესე რომ დავამატო ფოტო პლუს მე ამ პლუს გაიტან სტრინგის ნაწილად და მაგიტო ესეთი რაღაც ხო ტექსტ არა ეს ტექსტი ესეც იმაშიო ჩავსვათ ჭყალებში თქოს სისტემურ ჭყალებში ისინი უნდა როგორ პატარა ბჭყალები ერთიანი ბჭყალები აი ამ თავისი ბჭყალებით თუ არ გაიტანა პატარებით კაი იქნება ნახოთ თუ ცადოთ აბა ჩვენი ამის შორდა პლუსებში თუ არა და ზევით ავაწყოთ სტრინგი და ის სტრინგი დავავაბათ პლუსიც უშუალოდ პლუსი აბიჯო პლუს სტრინგის ნაწილად გაიტანს იმიტომ რომ სტრინგში ის და მაგითო მგონია მე ბოლო აქ ავაწყობ ზევით C# სტრინგზე იმ სტრინგს ჩავსვავ მე აქ ოღონდ აქ უთხრათ რომ width იყოს 200 pixel და height ავტომატურად დააპატარებს რომ არ იმას აკეთებს და აი ნახე არ წამოიღო ეხა იმიტომ რომ აი ეს ბჭყალები მიაყოლა ხო და შენი იდეა როგორია აბა ებარემი გავცადოთ ეს პლუსი და ესეთი ორი ბჭყალები იგი პლუს აი ეს ბჭყალი უკვე ხურავს იმ წინა ბჭყალს რა მაშინ აქ უნდა იყოს backslash-ი არა მოდი როგორც მარტივი არის უფრო ესე აქ ზევით ავიღოთ ჩვენ var link-ი და ეს იყოს model როგორ ვიცი images მოიცა არა ესე როგორ გავაკეთებთ მეც რა მაგარია ეს ხო ლისტია როგორ ვიცი ორი ბჭყალი მე შინ კიდე თეთრ ბჭყალი და შინ კიდე პლუსი ანუ არა ასე ბეროვე string ეს ბჭყალებს ვერ აკეთებ link-ი იყოს item photos plus png და ეს ჩავსვათ აქ всё doesn't exist in the current context link უკვე იქნება ჩვეულებრივი ის ისეთ ლინკში და ვერ ხედავს ეს მოუშლის და კიდე მოკლედ ტექსტის ნაწილი უნდა გამოჩნდეს. ამაზე გამოვიყენებ substring მეთოდს და ვეტყვი რომ მათ ჩარება ხდება თუ substring-ში ორნაირი აქვს, ანუ ვეტყვი რომ აიღე 0 ინდექსიდან და მოჭერე პირველი 200 სიმბოლო. და მერე გააგრძელე წერტილებით. Index and length must refer to a location within the string. Parameter length. პირველი ტექსტი ხო ცოტა იყო და მაგიტო. პირველი ტექსტი ვერ მოჭრა. ხო. მაგრამ ისინი მოჭრა გვერდით.
ეს მინდოდა რომ მოიჭრა. ანუ პირველი ტექსტი იყო და რა უთხარ 0-დან 200-მდე მეთქი 0-დან 200 საერთოდ არ არის და ამიტომ 10. მე ვეტყვი 10 ანუ 20 როცა უკვე ჩავაკოპირებ ტექსტს და მოჭრის და მიაბავს. If-ითაც ხო შეიძლება იმის დაყენება, რომ თუ ამზომას ხდება, მე დაფაროს. ეგრე უფრო ხანში. If item links მეტია 100-ზე, მაშინ მოჭრას და გამოაჩინოს 0-დან 100-მდე და ელს უქნას 2-დან 3-მდე. არა, მაშინ მეტი 100-ზე კი არ ნაკლები 100-ზე უნდა უთხრა. თუ 10-ზე ნაკლებია, მაშინ გამოაჩინოს მთლიანად. მეტია თუ მოჭრას. ნაკლები 100-ზე, მაშინ გამოაჩინოს მთლიანად. ხო, და თუ მეტია, მაშინ მოჭრას. ხო, იმის. ამ ტექსტში ასაც ჩაწერთ, გაიტანს როგორც ტექსტს. კაი, დანარჩენი გავაგრძელოთ ხვალ. ანუ ამას დავამატოთ ექშენები. და ღილა კითხო თვითონ რომ გაგაშალოს მე. ხო, და admins გამოქვეყნება გავაკეთებინოთ. და ადმინი რო თრუს მისცემს გამოდაიდოს საიტს.